ქართული ტყუპიდების დუეტი სადებიუტო ალბომით შესაძლოა გრემის დაჯილდოების 2 კატეგორიის ნომინანტთა შორის მოხდეს. საქართველოში პირველი ქართული ბოტი იურისტი ლოუ ბოტ შეიქმნა. სოფლიოში 264 მილიონი ბავშვი სკოლაში არ დადის. მონაცემებს გაერთიანებული ერების განათლების მეცნიერებისა და კულტურის ორგანიზაცია იუნესკო საკუთარ ანგარიშში აქვეყნებს. 25 ოქტომბერი და წარმატების გაზიარებით მორიგი ნარატივი გადაცემის არეალში ხელოვნებით და დადებითი ემოციების გაზიარებით მოგესალმებით. თბილისი რიტმი სამი ვირტუოზის რიშარ გალიანოს, პაოლო ფრეზუსა და იან ლუნდგრენის ერთობლივი კონცერტით გაიხსნა. რუსთაველის თეატრის სცენაზე ქართველი მსმენელის წინაშე ჯაზური პროექტი წარადგინეს, რომელმაც დიდი აღფრთოვანება დაიმსახურა მუსიკალურ კრიტიკოსებს შორის. ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით ამ თემას არაჩვეულებრივი ხანგების ფონზე. ნახოთ გადაცემის ანონსი და მორიგი საინტერესო ინფორმაციით გიბრუნდებით. ოთხშაბათის საინტერესო ამბის თხრობა ბევრი ისტორიას აერთიანებს. კვლავ აქტუალური და მნიშვნელოვანი თემებით, მამოტივირებელი ნარატივით, გადაცემის სტუმრების ბლოკში. ნინო ზავრაშვილი, ექიმი ენდოკრინოლოგი და ხათუნა ხუნდაძე, კინოსტუდია ქართული ფილმის დირექტორი. ეს ქალების ნარატივია, ვანცალ აღიძესთან ერთად. ქართული ტყუპიდების დუეტი Hilo Twins სადებიუტო ალბომით შესაძლოა გრემის დაჯილდოების 2 კატეგორიის ნომინანტთა შორის მოხდეს. საუბარია კატეგორიებზე საუკეთესო დუეტი პერფორმანსი და საუკეთესო ახალი არტისტი. როგორც ჯგუფის Facebook გვერდზე აღნიშნული, 5 საუკეთესოს შორის, რომელიც პრესტიჟული მუსიკალური დაჯილდოების კატეგორიებში აღმოჩნდება, არ არის გამორიცხული ქართული დების ნამუშევარიც მოხდეს, ვინაიდან მათ პროდიუსერს განაცხადი ნამდვილად შეტანილი აქვს. ტყუპიდები ამჟამად ლონდონში ცხოვრობენ, შეგახსენებთ, რომ მათ Star Wars-ის ეპიზოდურ როლშიც აქვთ მონაწილეობა მიღებული. მათი სადებიუტო ალბომი ამ წლის 5 სექტემბერს გამოიცა. თბილისის მოდის კვირაულის ვოგი და ჰარპერ ბაზარი გააშუქებენ. თბილისის მოდის კვირაულის მე-16 სეზონი 27-დან 30 ოქტომბრის ჩათვლით გაიმართება. თბილისის მოდის კვირაულს გააშუქებს 20-ზე მეტი საერთაშორისო გამოცემა, მათ შორის როგორც უკვე აღნიშნე ვოგი, ჰარპერ ბაზარი, ელე, ჯანგლ მეგაზინი და სხვები. 4დღიანი პროგრამა აერთიანებს 20-ზე მეტ ღონისძიებას. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით, მათი მოწვევით კვირაულს უცხოელი ბაიერებიც დაესწრებიან. მოდის კვირაულის სპონსორი გახლავთ თბილისი მოლი, ფესტივალის პარტნიორები არიან ტურიზმის ადმინისტრაცია და სახელმწიფო პროექტი Check in Georgia. ფოტოგრაფების პირველი მსოფლიო გაერთიანების მაგნუმ ფოტოს პროგრამის ფოტოგრაფია და სოციალური სამართლიანობა გარეკანზე ქართველი ფოტოგრაფის თაკო რობაქიძის ფოტო მოხდა. თაკო რობაქიძემ აღნიშნული ფოტო პანკისის ხეობაში 2 წლის წინ გადაიღო, სადაც მან წელიწად ნახევარი გაატარა. მაგნუმი ყველაზე ცნობილი ფოტოგაერთიანება, ეს დაუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომელიც 70 წლის წინ პარიზში დაარსდა. გაერთიანების მთავარი იდეა ხელოვნების და ჟურნალისტიკის შერწყმა და მათი ნაშიერის ფოტოჟურნალისტიკის დაბადება გახდათ. მაგნუმელი ფოტოგრაფები დოკუმენტური ფოტოგრაფიის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წარმომადგენლები არიან. საქართველოში დაბრუნდეთ. საქართველოში პირველი ქართული ბოტი იურისტი ლოუ ბოტ შეიქმნა. ინოვაციური ტექნოლოგია იურიდიული მომსახურების ფირმას CC Legal and Advisory-ს ეკუთვნის. ფირმის განცხადებით ლოუ ბოტს ამ ეტაპზე შეუძლია City Park-ის მიერ გამოწერილი საჯარი მოხვითრების ანალიზი, რომლისთვისაც ბოტს 5 წუთზე ნაკლები სჭირდება სხვათა შორის. რამდენიმე შეკითხვაზე პასუხის გაცემის შემდეგ კი ლოუ ბოტი რეალური საჩივრის მომზადებას იწყებს. ამასთან მომხმარებლებს საშუალება აქვთ აირჩიონ და დაბეჭდონ საჩივარი თვითონ ან მიიღონ ის კომპანიის ოფისში. საჩივრის დაბეჭდვის ან ოფისში მიღების შემდეგ კი მომხმარებელმა მას მხოლოდ ხელი უნდა მოაწეროს და შესაბამის ორგანოში წარადგინოს. ლოუ ბოტის ტექნიკურ მხარეზე კომპანია Livingstone-მა იზრუნა. ბოტი არის კომპიუტერული პროგრამა, რომელიც ადამიანისგან დამოუკიდებლად ასრულებს სხვადასხვა ამოცანას. ბოტებს რობოტებისგან განსხვავებით არ გააჩნიათ მატერიალური გარსი, ისინი მხოლოდ პროგრამები არიან. ჩვენც ძალიან კარგად ვიცით და კიდევ ერთხელ განმეორდეთ. სამმა ქართულ უცხოურმა კოპროდუქციამ ევრიმაჟის დაფინანსება მოიპოვა. ინფორმაციას ამის შესახებ კოპროდუქციის ფონდის ოფიციალური ვებგვერდიდან ვიგებთ. მაკედონიის დედაქალაქში გამართულ ევრიმაჟის მმართველი საბჭოს 152-ე სხდომაზე სამმა ქართულმა პროექტმა მოიპოვა დაფინანსება. ქართული პროექტების პრეზენტაციამ წარმატებით ჩაიარა. ევრიმაჟის კინოფონდის 2017 წლის ბიუჯეტი კი დაახლოებით 18 მილიონ ევრო შეადგენდა. სხდომაზე 66 მხატვრული ფილმი დაფინანსდა, მათ შორის სოლიდური თანხა დაახლოებით 700,000 ევრო ქართულ უცხოური შემდეგი კოპროდუქციებისთვის გამოიყო. ევა ჰუსუნის მზის გოგონები 500,000 ევრო, თიტო ცინცაძე 43, 120,000 ევრო, უტაბერიას უარყოფითი რიცხვები 86,000 ევრო. აუცილებლად უნდა გაგვეხილა
თანხების მიხედვითაც ეს 26 ოქტომბრიდან კი მანდარინების რეჟისორი ზაზა ურუშაძე ახალ ნამუშევარს წარმოგვიდგენს, ახსარება ქართულ კინოთეატრებში გამოდის. ფილმის შემოქმედებით ჯგუფი დღეს კინოამირანში შეკრებულ ჟურნალისტებსაც შეხვდა, გუშინ შეხვდა ეს შეხვედრა ნამდვილად გუშინ განხორციელდა, სადაც ფილმის გარშემო ისაუბრეს კიდეც. ფილმის დახურული ჩვენება მედიისთვის საღამოს გაიმართა და ახსარება ქართულ-ესტონური ნაწარმია გავიხსენოთ, მაგრამ უფრო მეტად ქართული. მანდარინების რეჟისორს ოსკარის ნომინაცია ქართული სახელმწიფოსგან გარკვეული ფულადი პრემია მოუტანა, რაც ახალი ფილმის გადასაღებად გამოიყენა კიდეც. ფილმი 41 დღეში გადაიღეს, სულ რაღაც 41 დღეში. ცხეთის ჯვრის მცირე ტაძარზე ქვის საკონსერვაციო სამუშაოები მიმდინარეობს, ამჟამად რესტავრატორები დასავლეთ ფასადზე მუშაობენ, რომელიც საკმაოდ დაზიანებული გახლავთ, როგორც სპეციალისტები აცხადებენ. უძველესი ქვის ჩამოშლის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი რთული კლიმატური პირობებია. ინფორმაციას TV Pirveli ავრცელებს, გაწმენდითი სამუშაოები ჩამოშლილი ფხვიერი ქვის გამაგრება და ბზარების ინექციის მეშვეობით შევსება იტალიელი რესტავრატორის სტეფანო ვოლტას კონსულტაციებით მიმდინარეობს. რესტავრატორები ტაძრის გარე ფასადზე სამუშაოების დასრულებას წლის ბოლომდე ვარაუდობენ. მომავალი წლიდან კი კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო იუნესკოს რეკომენდაციების გათვალისწინებით მცხეთის ჯვრის მთავარი ტაძრის სრულ რეაბილიტაციას გეგმავს. აუცილებლად დაველოდებით მოვლენების განვითარებას. სამედიცინო სფერო და ჯანსაღი ცხოვრების წესი ნარატივით ყოველთვის აქტუალური. სანდო და მისაბაძი მაგალითები კი გასაზიარებლად. რამდენიმე წამში პროფესიონალი და გემოვნებიანი ნარატივის ავტორი სტუმრების ბლოგში დაგველოდეთ. ნიკი ჰეილი ცნობილი ამერიკელი პოლიტიკოსი და ფილანთროპია, რომელიც სამხრეთ კაროლინის მთავრობაში მსახურობდა. 45 წლის ასაკში გახდა ყველაზე ახალგაზრდა გუბერნატორი, ასევე იყო სამხრეთ კაროლინის პირველი ქალი გამგებელი. ბობი ჯიდალის შემდეგ გახდა მეორე ინდოელ-ამერიკელი, რომელიც შეერთებული შტატების სახელმწიფო სამსახურში მსახურობდა. 2017 წლის 27 იანვრიდან გახდა ამერიკის შეერთებული შტატების მუდმივი წარმომადგენელი კაიროში. ჰეილის შემოსავლები $1.6 მილიონ აღწევს, როგორც სამხრეთ კაროლინის გუბერნატორი, მისი შემოსავალი $106,000 ამერიკული დოლარია, ხოლო როგორც გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ელჩი, მისი შემოსავალი $180,000 ამერიკულ დოლარს აღწევს. ნიკი ჰეილი ბამბერგში 1972 წლის 20 იანვარს დაიბადა. მისი მეუღლე მაიკლ გეილია, რომელიც სამხრეთ კაროლინის ეროვნულ არმიაში მსახურობს. წყვილს 2 შვილი ყავს, 1 ვაჟი და 1 გოგონა. კლემსონის უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ ჰეილი შეუერთდა გადამამუშავებელ კომპანია FCR Corporations ხარჯების მართვის მიმართულებით. მოგვიანებით კი ჩაერთო დედის ტანსაცმლის ბიზნესში, რის შემდეგაც კომპანია $1 მილიარდი მოგება მიიღო. 2004 წელს გახდა ორგანიზაცია Association of Women Business Owners-ის პრეზიდენტი. მას შემდეგ ჰეილის ღირებულებები და იდეალები აბორტის შესახებ ასეთია. ის ორსულობის შეწყვეტას კატეგორიულად ეწინააღმდეგება, გარდა იმ შემთხვევისა, თუ ეს საკითხი დედის კეთილდღეობას არ ხელყოფს. საერთაშორისო გამოცდილება და სამშობლოში რეალიზება. ბევრი კმაყოფილი პაციენტი და საქმის სიყვარული, რომელშიც წარმატება ბევრი შრომის შედეგად მოდის, ცხადია. ბევრი მნიშვნელოვანი ასოციაციის წევრობა და დაფუძნება, რომელიც საჭირო საკითხს ემსახურება, ჩამონათვალი ერთ-ერთი პროფესიონალი ექიმის გარშემო ერთიანდება და ნარატივით უფრო მეტის გაგება გახდება შესაძლებელი. ნინო ზავრაშვილი, ექიმი, ენდოკრინოლოგი სტუმრად ოთხშაბათის გადაცემაში. მოგესალმებით, ნინო. პირველ რიგში უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, იმათ ჩვეულებრივად პოზიტიური აურის გადმოცემისთვის, რომელიც იგრძნობა და დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებელიც ძალიან მალე იგრძნობს. საერთაშორისო გამოცდილება ვახსენე დიალოგის საწყისში, ნინო, მეთოდებზე ენდოკრინოლოგიური დარღვევების მკურნალობისას ვისაუბროთ და თანამედროვე სტანდარტებზე, რომელიც ინერგება საქართველოში. კი ბატონო, პირველ რიგში დიდი მადლობა დაბადებისთვის. და პირველ რიგში აუცილებლად უნდა მოგილოცოთ დაბადების დღე, ნინო. დღეს იუბილარი გახლავთ, თუმცა მაინც არის სამუშაოზე ორიენტირებული და მოიცალა ქალების ნარატივისთვის. გადავიდეთ საქმეზე. მადლობა დიდი. კი ბატონო, რაც შეეხება ენდოკრინული დაავადებების მართვას, უნდა ითქვას, რომ ნამდვილად ვითარდება ეს სფერო და უფრო მარტივდება რიგი პრობლემების მართვა. რაც შეეხება, თქვათ, იგივე თანამედროვე მეთოდებს უფრო გამოყოფდი ალბათ იგივე შაქრიანი დიაბეტის მართვასთან დაკავშირებით, ინსულინები, რომელიც უფრო ახალია თანამედროვე ესე იგი პირობებში გვაძლევს უფრო ეფექტურ მართვის საშუალებას.
განვითარებას, უმეტესი პრობლემების მართვა ენდოკრინოლოგიაში გულისხმობს როგორც წესი, თქვათ, შაქრიანი დიაბეტის მართვაში როგორც მედიკამენტოზურ მკურნალობას შესაძლებელია ასევე იგივე ინსულინოთერაპია, ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები, გააჩნია პრობლემას, მოკლედ მრავლობითია თვითონ პრობლემები და ასევე არის აბსოლუტურად განსხვავებული მეთოდები მართვის. თუმცა თქვენ გაქვთ ამის გამოცდილება და საქართველოში ნამდვილად ინერგება თანამედროვე ტექნოლოგიებით და მეთოდებით მკურნალობა. შეიძლება ითქვას, რომ მივყვებით ფეხდაფეხად იოდო დეფიციტი ქვეყანაში, ეს ნამდვილად შესამჩნევია, არაერთ ქსის მიგუცევია ამისთვის ყურადღება, რამდენად მწვავედ დგას დღეს და განსაკუთრებით მოზარდებში. კი ბატონო, შეიძლება ითქვას, რომ იოდის დეფიციტი საქართველოში აქტუალურია, იქიდან გამომდინარე, რომ მაღალმთიანი ქვეყანაა და არა მხოლოდ საქართველო, ყველა ის ქვეყანა გეოგრაფიულად, რომელიც არის მაღალმთიანი, იოდის დეფიციტი საკმაოდ სერიოზული პრობლემაა, თუმცა ასევე უნდა ითქვას, რომ ეს პრობლემა დიდწილად 90-იანი წლების შემდგომ მოგვარებულია, იმიტომ რომ იოდის წყარო ძირითადად რასაც შევიძენთ, მარილი, მოკლედ იოდიზირებულია და შესაბამისად ამ მხრივ პრობლემა ძალიან ნაკლებია ამჟამად. იოდიზირებული მარილი ნამდვილად ხშირ მოხმარებაშია. კი, რასაც შევიძენთ, ეს მარილი არის იოდიზირებული, შესაბამისად იოდით დეფიციტით გამოწვეული პრობლემები გაცილებით უფრო ნაკლები არის. საიდან იბადება პრობლემა მაშინ? ძალიან ბევრი მიზეზია, თუ ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, ფარისებრი ჯირკვლის პრობლემებზე. განვითარებულ და განვითარებად ქვეყნებშიც უკვე ფარისებრი ჯირკვლის დაავადების მიზეზი უფრო ავტოიმუნური დაავადებებია, ასე ვთქვათ, ანუ აქ სხვადასხვა გენეტიკური კომპონენტი თამაშობს როლს, არის გარემო ფაქტორები და უფრო მეორე ადგილზე გადმოდის უკვე იოდის დეფიციტი. გარემო ფაქტორები დაბინძურებული ჰაერი. მათ შორის დაბინძურებული ჰაერი, კი ბატონო, კვების რაციონი და ასე შემდეგ. რამდენად ხშირად არის ქირურგიული ჩარევა აუცილებელი? ნინო, ეს მაინტერესებს და შესაძლებელია თუ არა დიდი კვანძის, თქვათ, მკურნალობა ქირურგიული ჩარების გარეშე? კი ბატონო, რაც შეეხება კვანძებზე თუ ვისაუბრებთ, ფარისებრი ჯირკვლის კვანძებზე, უმეტესი კვანძები უნდა ითქვას, რომ აღმოჩენილი ფარისებრი ჯირკვალში არის აბსოლუტურად კეთილი ბუნების, რაც არ საჭიროებს ხოლმე ქირურგიულ ჩარევას. როცა აღმოვაჩენთ კვანძებს, გარკვეული კრიტერიუმებით ვაფასებთ, გჭირდება თუ არა პირველ რიგში რაიმე დამატებითი კვლევა, დამატებით კვლევაში ძირითადად გულისხმობთ, ასე ვთქვათ, წვრილი ნემსით ასპირაციულ ბიოპსიას, რაც გულისხმობს კვანძის უფრო დეტალურ შესწავლას. თუმცა ეკოსკოპიურად შესაძლებელია. ეკოსკოპიურად კი ბატონო ხდება კარგად დახასიათება კვანძის და ეკოსკოპიური მახასიათებლების საფუძველზე უკვე გადავდივართ შემდგომ კვლევაზე, ამ შემთხვევაში ბიოპსიაზე. ბიოპსიით შეიძლება მივიღოთ უმეტესწილად ვიღებთ სასურველ შედეგს, ასე ვთქვათ, რომელიც არ საჭიროებს არავითარ ქირურგიულ ჩარევას და ქირურგიული ჩარევის კრიტერიუმები არის თუ ეს კვანძები, ვთქვათ, მრავლობითია ან თუნდაც ერთეული, მაგრამ გვაძლევს ჩივილებს, სიმპტომებს. ამ შემთხვევაში ეგრეთ წოდებულ ზეწოლის სინდრომზე გულისხმობთ, რაც ნიშნავს, თქვათ, თუ პაციენტს აღენიშნება სუნთქვის გაძნელება, ან ყლაპის გაძნელება, ეს უფრო მეტად არის ხოლმე ჩარევის ჩვენება, ან თუ ბიოპსიის შედეგით ვიღებთ შესაბამის არასასურველ შედეგს. პრევენციული დაუნებელი ზომები უნდა განვიხილოთ, თქვენ ჯანსაღი ცხოვრების წესი და კვების რაციონი ახსენეთ, თქვენი პირადი ჯანსაღი ცხოვრების წესის მაგალითზე უნდა მივიღოთ უკვე რჩევები. როგორი უნდა იყოს ერთი დღე, ვთქვათ, დატვირთულ სამუშაო გრაფიკში თუნდაც? რთულია. თქვენს მაგალითზე უნდა ვისაუბროთ. ძალიან რთულია, კი ბატონო, მაგრამ პირველ რიგში, ყველანაირი დაავადების პრევენცია იწყება სწორი კვების რეჟიმით, ფიზიკური აქტივობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და გვაკლია, ვფიქრობ. მაგრამ ამავდროულად უფრო და უფრო მეტი ადამიანი დადის სხვადასხვა, თქვათ, ცენტრებში, სავარჯიშოდ და ეს კარგია, რომ ეს ტენდენცია არის საქართველოში. და ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის სწორი კვების პრინციპების დაცვა, რაც არის გულისხმობს ვიტამინიზირებულ საკვებს. სწორი კვება გულისხმობს შესაბამისი პროპორციით ცილის, ცხიმის თუ ნახშირწყლის მიღებას, ბევრი ბოსტნეულის თუ ხილის გამოყენებას, ცილოვან პროდუქტებს და ნაკლებად, თქვათ, ცომეულობას, პუფუნთუშეულობას, რაც ცხადია. კი ბატონო, გადავიდეთ თქვენს მორიგ აქტივობებზე, ძალიან ბევრი აქტივობით შემოიფარგლება თქვენი სამუშაო გრაფიკი. წელს დაარსეთ საქართველოს კლინიცის ენდოკრინოლოგიის
ენდოკრინოლოგთა ასოციაცია, რამდენადაც ვიცი, ეს წელს მოხდა. რა აქტივობები განახორციელებთ უკვე და რა მიმდინარე პროექტების ორგანიზებაში ხართ ახლა? დიახ, ამ ასოციაციას რაც შეეხება ერთ-ერთი დამფუძნებელი ვარ ნამდვილად 4 მეგობარი, კოლეგა, 4-ვე მოქმედი ენდოკრინოლოგი გავერთიანდით, ასე ვთქვათ, ერთი მიზნით, რომ ერთი საქმის გარშემო, რაც შეეხება ენდოკრინოლოგიას, იმ მიზნით, რომ ჩვენ რაც შეგვიძლია ჩვენს კოლეგებთან ერთად, რა თქმა უნდა, მთელ საქართველოში ეს დარგი კიდევ უფრო განავითაროთ, განვითარებაში გულისხმობთ, თქვათ, როგორ მოვიაზრებთ, მოკლედ, ეს არის მთელი რიგი დანერგვა, რა თქმა უნდა, უფრო მეტად გულისხმობთ კიდევ მთელი რიგი სასწავლო სემინარების, კონფერენციების ორგანიზებას. ცნობიერების ამაღლებისთვისაც. კი ბატონო, შემდგომი მიზანი იქნება პაციენტების ინფორმირებულობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ამ ასოციაციის, ანუ საქართველოს კლინიცის ენდოკრინოლოგთა ასოციაციის პრეზენტაცია გვექნება სულ მალე, სხვათა შორის 29 ოქტომბერს. ველოდებით ჩვენს კოლეგებს, ყველა დაინტერესებულ პირს, არა მარტო ენდოკრინოლოგებს, არამედ სხვა ჩვენ ჩავერთებით აუცილებლად პროცესში. ძალიან გაგვიხარდება და პირველი, ასე ვთქვათ, ღონისძიება, რასაც გეგმავთ, ეს იქნება სემინარი დისლიპიდემიის მართვისა, ეს გულისხმობს სისხლში მაღალ ქოლესტერინის მართვას, რაც საკმაოდ აქტუალური თემაა. ისეთი მაღალი რისკის ქვეყანაში, მით უმეტეს როგორც საქართველოა. სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ რისკები მაღალი გვაქვს განსაკუთრებით გულსიცრაფთა დაავადებების. ამით ვიწყებთ, შემდგომ საკმაოდ ბევრი კარგი პროექტია დაგეგმილი. მომავალი წლისთვის უკვე ველოდებით მეიოს კლინიკის ენდოკრინოლოგებს საქართველოში, ისეთი თემებით, როგორიც გულისხმობს უფრო იშვიათ ენდოკრინული პრობლემების განხილვას, ეს არის ჰიპოფიზი, ანუ ნეიროენდოკრინოლოგია, თირკმელზე და ჯირკვალი, ძვლის და მინერალური მეტაბოლიზმის დაავადებები და ვფიქრობ, რომ კარგი საქმის გაკეთება შეიძლება ერთად. ნამდვილად საინტერესო მიმდინარე პროექტები ფიქსირდება თქვენ სამუშაო არეალში, ჩვენ აუცილებლად მოვიკითხავთ ნებისმიერ მათგანს, იმიტომ რომ ნამდვილად მნიშვნელოვანია ერისთვის, სახელმწიფოსთვის და ასე შემდეგ. რამდენიმე კლინიკაში მუშაობთ, ნინო, ესაც უნდა აღვნიშნოთ, ძალიან დატვირთული სამუშაო გრაფიკი გაქვთ. როგორ ახერხებთ დღის რეჟიმის დარეგულირებას და მომართვიანობა რამდენად მაღალია? ნამდვილად დატვირთულია რეჟიმი, მომართვიანობა საკმაოდ დიდია, რაც ერთის მხრივ კარგია, თუმცა დატვირთულია, რა თქმა უნდა, მაგრამ შესაძლებელია გადანაწილება დროის მენეჯმენტს ვახერხებთ და კარგია, იმიტომ რომ პაციენტები ხვდებიან დროულად და მიმართავენ ექიმს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ თუნდაც რაც 10 წლის წინ იყო, ეხლა უფრო სხვანაირად არის, პაციენტებმა დაიწყეს ადამიანებმა დაიწყეს უკვე არა მხოლოდ პრობლემით ვიზიტი ექიმთან, არამედ თქვათ პროფილაქტიკური მიზნითაც შესაბამისად ვფიქრობ, რომ ეს კარგი არის. ექიმის პროფესია არის ძალიან რთული, ნინო, დამეთანხმებით, სამედიცინო სფერო ზოგადად ჩემთვის არის მიუღწეველი. ბავშვობიდან ვფიქრობდი, რომ ძალიან რთულია სწორედ სამედიცინო სფეროს გაყვა და მუდმივად გეჭიროს პულსზე ხელი, იმიტომ რომ მედიცინა ყოველდღიურად ვითარდება მსოფლიო მასშტაბით. თქვენ ამასაც ახერხებთ, სხვადასხვა კლინიკაში მუშაობთ, ასოციაციის წევრი ხართ, სხვადასხვა ასოციაციის, რომელიც დღეს არ ვახსენებ, თუმცა აუცილებლად ჩავშლით უკვე მომდევნო გადაცემებში. მე მეგონა, რომ დღეს თქვენ დაისვენებდით დაბადების დღეს უნდა განიტვირთოთ მაქსიმალურად, თუმცა დღესაც მუშაობთ. აქედან სამსახურში მიბრძანდებით. აქედან სამსახურში მივდივართ, მელოდებიან პაციენტები და ასეთი დატვირთული სამუშაო გრაფიკით მუშაობს ნინო ზავრაშვილი, რომელსაც წარმატებას უსურვებთ და კვლავ ველოდებით ქალების ნარატივის სერიალში ძალიან გაგვახარებს თქვენი პოზიტიური ენერგია და არაჩვეულებრივად საინტერესო დიალოგი, სასარგებლო დიალოგი. ამავდროულად ექიმ ენდოკრინოლოგი ნინო ზავრაშვილი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და მოიქ საინტერესო სტუმართან ერთად დაგვეულოთ. რეკლამის შემდეგ უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. მსოფლიოში 264 მილიონი ბავშვი სკოლაში არ დადის. შესაბამისი მონაცემები გაერთიანებული ერების განათლების მეცნიერებისა და კულტურის ორგანიზაციამ იუნესკომ საკუთარ ანგარიშში გამოაქვეყნა. ორგანიზაციის ინფორმაციით 2010-2015 წლებში დაწყებითი კლასები მსოფლიოში ბავშვების 83%-მა დაამთავრა, საშუალო 79, მაღალი კი 45%-მა. ამასთან ანგარიში აღნიშნულია, რომ მსოფლიოს ქვეყნების მხოლოდ 17%-ში არის გათვალისწინებული ბავშვებისთვის სავალდებულო სკოლამდელი ერთწლიანი
განათლება. ამასთან 2015 წლის მონაცემების თანახმად ასევე სახელმწიფოების 66%-ში არის დაწყებით სკოლაში თანაბარი შესაძლებლობები გოგონებისთვის და ბიჭებისთვის. მაღალ კლასებში კი თანაბარი პირობები ქვეყნების მხოლოდ 25%-ია შექმნილი. იუნესკოს გაანგარიშებით საშუალოდ ქვეყნების მთავრობა განათლებაზე მთლიანი შიდა პროდუქტის 4,7% ხარჯავს. კომპანია Pirveli არატრადიციული ორიენტაციის პერსონაჟს პირველად წარმოადგენს. ეს თორი რაგნაროკის ვალკირია იქნება. ვალკირიის როლის შემსრულებელმა ტესა ტომსონმა სოციალებში ლესბოსელი პერსონაჟის მიმართ კრიტიკას უპასუხა. ის ბისექსუალია, არ აინტერესებს, რას ფიქრობენ მასზე კაცები. ასეთი პერსონაჟის თამაში ძალიან სახალისო იყო დაწერა Twitter-ზე მსახიობმა. Pirvelis კომიქსებში, როგორც წესი, ბევრი არატრადიციული ორიენტაციის პერსონაჟი გვხვდება, თუმცა ეკრანიზაციებში ისინი არ ჩანდნენ, ან ამაზე აქცენტი არ კეთდებოდა. თორი რაგნაროკის პრემიერა 3 ნოემბერს შედგება. რეჟისორი გახლავთ დაიკა ვაიტიტია. ბრიჯიტ ჯონსის ვარსკვლავი რენე ზელვეგერი ახალ ფილმში ლეგენდარული ამერიკელი მსახიობის ჯუდი გარლანდის როლს შეასრულებს. ფილმის სცენარს The Crown-ის სცენარისტი ტომ ეიჯი დაწერს. რეჟისორი კი რუპერტ გოლდი გახლავთ. ჯუდი გარლანდის პოპულარობა ოზის ჯადოქრებში შესრულებულმა დოროთი გეილის როლმა მოუტანა კარგად გვახსოვს, ორჯერ იყო ნომინირებული ოსკარზე. ჯუდი გარლანდი მომღერლისა და მსახიობის ლაიზა მინერის დედა გახდა. 1979 წლის 22 ივნისს გარლანდი მისმა მეუღლემ აბაზანაში გარდაცვლილი იპოვა. გარდაცვალების მიზეზი ბარბიტურატებით დოზის შემთხვევითი გადაჭარბება გახდათ. ფილმის გადაღებები 2018 წლის თებერვალში დაიწყება. აუცილებლად დაველოდებით ცხადია უკვე მოვლენების განვითარებას და არ გამოგრჩება მნიშვნელოვანი ნარატივით. ანდრეა პეჟიკი Ford Models-ის პირველი ტრანსგენდერი მოდელი გახდა. 26 წლის ტრანსგენდერმა მოდელმა საკუთარი Instagram-ის გვერდზე დაწერა: მე მოხარული ვარ, რომ აქვს საშუალება დავაანონსო სიახლე, უერთდები ლეგენდარულ Ford Models-ის სააგენტოს. ეს სწორედ ის ინდუსტრია, რომელზეც ვოცნებობდი და რომლებიც ნამდვილად აფასებენ ჩემ შრომას. პეჟიკი სამოდელო სფეროში 2013 წლიდან გამოჩნდა, 2015 წელს წარადგინა Make Up Forever-ის პროდუქცია. ანდრეა დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული მოდელი გახლავთ. ავსტრალიაში გადავინაცვლოთ. ავსტრალიელმა მწერალმა ქალი ჯემა ლილიმ, რომელიც 18 წლის ბიჭის მკვლელობაშია ბრალდებული, განაცხადა, რომ მკვლელობა წიგნის გამო ჩაიდინა. მწერალი ამბობს, რომ სერიულ მკვლელებზე დეტექტივის დაწერას აპირებდა. ჯემა ლილის თქმით, მას სურდა კარგად შეესწავლა წამების ის მეთოდები, რომელსაც სერიული მკვლელები იყენებდნენ. მწერალი მეზობელ ქალთან ერთად დაიჭირეს, რომელიც მისი თანამზრახველი გახდათ. ასეთი იყო უცხოეთში განვითარებული მოვლენები, ბევრი საინტერესო პროექტი და ფილმის სიუჟეტით ობიექტივით გადმოცემული რეალობა. რამდენიმე წამში გემოვნებიანი ნარატივის სტუმართან ერთად დაგველოდეთ. დენის კოუთსი 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარის შემოსავლით ქალების ნარატივში ერთვება. დაიბადა 1967 წელს დიდ ბრიტანეთში. სკოლაში სწავლის დროს კოუთსი მამის აზარტული თამაშების დაწესებულებაში მოლარედ მუშაობდა. სკოლის დამთავრების შემდეგ ბუღალტერი გახდა და მამის საქმეებს გაუძღვა. 2000 წელს დენისმა იყიდა დომეინი bet365.com და 15 მილიონიანი ბიზნეს სესხით 2001 წლის მარტში აამუშავა ონლაინ გემბლინგის დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ვებგვერდი. bet365 ასევე ფლობს ინგლისური პრემიერ ლიგის საფეხბურთო კლუბ Stoke City-ს. დენისი Forbes-ის მილიარდერ ქალთა სიაში თავისთავად საპატიო ადგილსაც იკავებს. bet365 დაარსების დღიდან მალევე გახდა მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ონლაინ სათამაშო კომპანია, რომლის ნახევარი წილიც დენის კოუთსის ძმას, ჯონ კოუთსს ეკუთვნის. 2012 წლის აგვისტოში დენისმა შექმნა ფონდი, რომლის მეშვეობითაც ქველმოქმედებას ეწევა. ის ეხმარება დუგლას მაკმილანის ჰოსპიტალს, ასევე ურიცხავს სტუდენტებს სტიპენდიას. ფონდმა ასევე დადო პირობა, რომ 230,000 ევროს წმინდა იოსების კოლეჯში გადარიცხავს. 2015 წლის მარტში მსოფლიოს უდიდესმა ონლაინ სათამაშო კომპანიამ განთავსებული ფსონებით 51.6 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიაღწია. პირველადი პროფესიული არჩევანი სამედიცინო სფერო, თუმცა მალევე მორიგი პროდუქტიული არჩევანი კულტურის განხრა აღმოჩნდა. ის წლების განმავლობაში ეწეოდა ქართული კულტურის პოპულარიზაციას საქართველოს საზღვრებს გარეთ, გახდა საქართველოს კულტურის მინისტრის მოადგილეც და საჯარო სამსახურთან ერთად სარეჟისორო ფაკულტეტზე სწავლას თეატრალურ უნივერსიტეტში განაგრძობდა. ერთად მოუყვეთ საინტერესო ამბავი. სტუმარი ხათუნა ხუნდაძე, კინოსტუდია ქართული ფილმის დირექტორი 4 შაბათის გადაცემაში. მოგესალმებით ხათუნა. ულამაზესი მადლობა მობრძანებისთვის. არაჩვეულებრივი რესპონდენტი ბრძანდებით, არაჩვეულებრივად საინტერესო ნარატივით, რომელსაც შევეცდები რომ მოვასწროთ დღევანდელი გადაცემის ფარგლებში, რომ მოუყვეთ მაყურებელს, იმიტომ რომ ნამდვილად შთამბეჭდავია და სამაგალითო ვიტყოდი ასე. მედიცინა და ხელოვნებაში როგორ აღმოჩნდით? დავიწყოთ აქედან და რატომ პედიატრია იყო თქვენი არჩევანი, როგორც ვიცი, მოქანდაკე და
კერამიკოსამდე. როგორ მოხდა ეს ხაზი მაინტერესებს? მოდით ესე ვიტყვი, რომ პედიატრია და მედიცინა არ იყო ჩემი არჩევანი. ეს იყო ოჯახის არჩევანი, რაც საქართველოში ხშირად ერევიან მშობლები შვილების პროფესიაში, განსაკუთრებით თუ ეს ოჯახური ტრადიცია და ეს ოჯახური სამედიცინო სფეროს. ნუ ეს მაშინ ისეთი თემა იყო და ბუნებრივია მიწევდა, თუმცა ძალიან მინდოდა რეჟისორობა. მოსკოვშიც კი წავედი, რომ მეცადა იქ რა ხდება, გამეგო ამბები, მოკლედ მთელი ჩემი შეგნებით ვიყავი მაინც სულ ხორცამდე რეჟისორი და უნდა ვთქვა, რომ 39 წლამდე აი ამ სხვადასხვა პროფესიებში სიარულით და სწავლით ბოლოს მივედი მაინც და დავამთავრე თეატრალური ინსტიტუტი და ჩვენ ძალიან გაგვახარა ამ ფაქტმა და ამ გადაწყვეტილებამ. თქვენი სიყვარული ხელოვნების მიმართ მთელს თქვენს აქტივობებზე კარგად აისახება და იგრძნობა ახლაც. შტუტგარტში დაარსეთ არაპროფესიონალ ხელოვანთა, როგორც ვიცი, გალერეაც იყო ასეთი და როგორც უკვე აღნიშნე, ქართული კულტურის პოპულარიზაციას ეწეოდით უცხოეთში. როგორი იყო შედეგი და შეგრძნება სწორედ აი ამ სფეროში ასეთი აქტივობებისა? ნუ ეს არაჩვეულებრივი შეგრძნება, როცა გამოფენის მერე ვიღაც მოდის და გაწვდის ყვავილებს. ბუნებრივია, ხო, ეს იგივეა, რაც მსახიობისთვის აპლოდისმენტი. საოცრად საინტერესო იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ხვდებოდი არა მარტო საინტერესო ხელოვანებს, არამედ საინტერესო ხალხს, ვინც იყვნენ აი ამ გამოფენების ზოგი მეცენატი, თვით სამეფო კარზეც კი გახდით და ერთ-ერთი გამოფენის მფარველი იყო მისი აღმატებულება დიანე ბურბონ დე ორლეანელი და მე იყო გერმანიაში ბადენ-ვიურტემბერგის ვიურტემბერგის ჰერცოგის მეუღლე. ანუ ძალიან საინტერესო ხალხთან მიწევდა ურთიერთობა და ყველა ამ ურთიერთობიდან ბუნებრივია მოგაქვს რაღაც პატარა ინფორმაცია, რაღაცა სწავლობ ელემენტალურად იმ მანერებს, რომლითაც ისინი ცხოვრობდნენ და ძალიან მრავალფეროვანი იყო ჩემთვის იქ. ქართულ ხელოვნებას როგორ ხვდებოდნენ უცხოეთში? ძალიან ბევრი საერთაშორისო პროექტი გაქვთ განხორციელებული. იცით რა, ძალიან საინტერესოა მათთვის, იმიტომ რომ ჯერ ესეთი მე 17 წელი ცხოვრობდი და დასაწყისში აბსოლუტურად ამოუცნობი ქვეყანა იყო საქართველოს მათთვის და ნელ-ნელა შედიოდა. თუმცა უნდა ვთქვა, რომ პოლიტიკურად უფრო ცნობილი იყო საქართველო ვიდრე ხელოვნებით. იმიტომ რომ როცა ვრეკავდი პრესასთან და ამ პრესკონფერენციები მქონდა, აბსოლუტურად ნულიდან ვიწყებდი იმ ჟურნალისტების, რომლებიც აშუქებდნენ კულტურას, ახსნას საქართველო სად არის, ვინ არის, რა არის და ასე შემდეგ. და ინტერესი იყო, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი. მე ვაკეთებდი სუხიშვილების კონცერტებს, 70-ზე მეტი კონცერტი მაგ გაკეთებული გერმანია, ბელგიაში და ეს იყო აბსოლუტური შოკი მათთვის აი ამ ფენომენის აღმოჩენა და რა თქმა უნდა ძალიან დიდი ინტერესია და მე ესე ვიტყოდი რომ განმავლობაში გრძელდებოდა კი იყო ხალხი რამდენიმე კონცერტზე მოდიოდა და ერთს ვიტყვი რომ ქართული ფოლკლორი ეს ჩვენი არის სავიზიტო ბარათი და მართლა ძალიან უცნაურია ეს საოცარ რეკლამას აკეთებს. სამკურნალო თვისებებიც აქვს აქვე გამოკვლევების შედეგად ჩვენს მუსიკას და ჩვენს ფოლკლორს. საერთაშორისო მიმართულებაზე უნდა გადავინაცვლოთ თქვენი საყვარელი პროფესია, რომლის გარეშეც ფაქტობრივად ცხოვრება არ შეგიძლიათ, ეს თავმაც შეიძლება ითქვას. ყოველთვის რაღაც გაკლიათ, როდესაც სწორედ ამ სამუშაო პროცესში არ ხართ ჩართული. აი ეხლა მაქვს ეს ფაზა, იმიტომ რომ ძალიან ჩავჯექი ბიუროს სამსახურში და Excel-ის ფაილებში და ფაზაში ტანი არ გაგრძელდება და ვნახოთ თუ რაღაც მოხდა ისევ დავდგები კამერის უკან და ეს გაძლევს ძალიან დიდ ენერგიას და სასიცოცხლო ეს არის რაღაც მოტივაცია და სტიმული აუცილებელია ეს კამერის უკანაც დადგებით და კამერის წინაც ქალების ნარატივის სერიალში აუცილებლად ამისთვის სერიოზული კაცი კი ბატონო მოდით უცებ ვიტყვი ძალიან გვიან ჩავაბარე სამედიცინოზე 39 წლის ვიყავი სხვათა შორის იმ წელს 2012-ში როცა ჩავაბარე იმ წელს მოხდა რომ ჩამომიყვანეს კულტურის მინისტრის მოადგილედ და ფაქტიურად სწავლაზე უნდა მეთქვა უარი ვთქვი უარი ბუნებრივია იმიტომ რომ იქ ვალდებულებები სხვა იყო და რაღაცა სტუდენტი მინისტრის მოადგილე ცოტა ცუდად ჟღერდა მე ის ექსცესები ყოველთვის ცნობილია რაც ხდებოდა ჩემს ირგვლივ და მომიწია პოსტის დატოვება და საერთაშორისო დეპარტამენტში გადავინაცვლე ასევე კულტურის სამინისტროში და ჩემ და საბედნიეროდ იმ წელს სწავლა იწყებოდა თებერვალში და ფაქტიურად ისე მოხდა რომ თებერვლიდან ისევ თანხმობა განვაცხადეს სწავლაზე და თებერვლიდან დავიწყე სწავლა და ვარ უბედნიერესი ბატონ მერაბ პოგუჩაშვილის და დავით გუჯაბიძის ჯგუფში გახდით და შევძელი ის რომ 5 ფილმი გადავიღე მაგისტრატურაში სწავლის პერიოდში და ვიცი ეს ჩემთვის არის ასევე სავიზიტო ბარათი როგორც რეჟისორის. რაც შეეხება ხა სერიოზულ კაცს. სერიოზული კაცი არის ფაქტიურად ავტოპორტრეტი, მაგრამ ის ულტრირება რომ მომეხდინა ამ ამბის რაც იქ ხდება და ზოგადად რაც არის ფილმში გაშერებული, კაცზე გადავიტანე ეს ყველაფერი და ზურაინგო როყვამ აი მართლა საოცრად შეასრულა და აი ძალიან დიდი მადლობა ამ ეთერიდან, იმიტომ რომ აბსოლუტურად
უთხრათ უანგაროდ დამიდგა გვერდით და რობიკოს ტურუასთან რეპეტიციებს შორის გამორბოდა გადაღებაზე, მე უკან მივბოდა, ტანზე გზაში იცვლიდა. მოვიკითხავ ზურას. ძალიან დამიდგა გვერდით და ამისთვის დიდი მადლობა და მიხარია რომ დღეს მეგობრობთ და ასე ვართ. დიდი მადლობა იმ შედეგისთვის. ჩემზე გახლავთ ეს ფილმი და ჩემი მშობლები თამაშობენ ბოლოს. რა საინტერესო. აქტიურად მოხდა ისე რომ დედმამას პატარა ძეგლივით დაუდგი. დედმამას რეაქცია როგორი იყო ფილმში ჩართულობისას? ძალიან განიცდიდნენ, მაგრამ ვეუბნებოდი, არაფერი საქმე არ გაქვს, ტელევიზორის წინ უნდა იძინოთ, რასაც ისედაც აკეთებთ მეწყიდა. ერთი პატარა შეხვიძების მომენტი აქვს დედას და არა, ჩვეულებრივად შეასრულა დედამ როლი. შესაძლებელია უკვე მომდევნო პროექტებშიც ვიხილოთ ალბათ ასეთი. კი ბატონო, კი. პერფორმანსი. რეალობა რამდენად ასახულია თქვენს ნამუშევრებში? სადიბადება ინსპირაცია. ყოველთვის. იცით რა, ორი მხატვრული ფილმი, რომელიც ერთი არის 4 წუთიანი ფილმი, შავი იუმორია, დარეჯან ხარშილაძეს ვუყურებდი რუსთავის თეატრში გავაკეთე დეკორაცია ავსტრიული პიესისთვის და ერო ვიჯექი და ვუყურებდი დარეჯანს თქვი რომ აი მისთვის უნდა დამეწერა სცენარი და იმ პერიოდში წამოვედი კულტურის სამინისტროდან და ორივე ფილმში არის თემა სამსახური. საჯარო სამსახური დაგეხმარათ სახეების შექმნაში. ინსპირაცია კი მომცა ის რაღაც რომ გამეკეთებინა აი ინსპირაცია. აბსურდზე რაც საჯარო სამსახურში ხშირად ხედავთ გამეკეთებინა ფილმი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენი პირველი ნაბიჯებისთვის თუ იცლით აი საინტერესო ხელოვნების დარგში პირველი ნაბიჯები რომ განახორციელოთ კერამიკა და ქანდაკებები. იცლით ეხლა ვეღარ. არ გენატრებათ? ძალიან მენატრება და ეხლა რემონტი მაქვს სახში და წებოცემენს რო ზელდნენ აი ხელები ჩავყავი შიგნით და დავიწყეზეო და უშები გამიგიჟდნენ, იმიტომ რომ ეს ისეთი რაღაც არის კიდე, რომ ყოველთვის გინდება რომ ხელით რაღაც შექმნა. რა თუ გაქვს ეს ამას ვერ მოითმენ რომ რაღაცა არ გააკეთო და რაღაცა ხელით სხვა მიმართულებებით და აქტივობებით სავსე ხათუნა ხუნდაძე, რომელიც დარწმუნებული ვარ არაერთ პროექტზე იქნება ქალების ნარატივის სტუმარი, რა იქნება თქვენი მომდევნო ნაბიჯი და როგორია მიმდინარე პროექტები დღეს? თქვით ახსენეთ რეჟისურაში მცირე პაუზა, რომელიც ძალიან მალე ამოიხსნება და ეხლა იცით, ჩემი დღევანდელი პოსტი გახლავართ კინოსტუდია ქართული ფილმის დირექტორთა საბჭოს წევრი დირექტორი. ამდენად ეს არის ძალიან შრომატევადი საქმე. ფაქტიურად კინოსტუდია არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში და ნელ-ნელა აი ვაცოცხლებთ და დიდი მადლობა ჩვენ უხუცეს რეჟისორებს, რომ ახალგაზრდებს მოგცეს სადავე და მანდეს ეს ამხელა საქმე. ამისთვის მართლა ძალიან დიდი მადლობა და ამიტომ მაქვს კიდევ გაათმაგებული პასუხისმგებლობა რომ გავაკეთო ყველაფერი საუკეთესო. ძალიან დიდი დრომა აქვს. მაგრამ პარალელურად ვწერ ჩემ დებიუტ სცენარს სრულმეტრაჟიანს, რომელიც ასევე ჩემი 4 კვირას ეხება, რომელიც მინისტრის მოადგილის პოსტზე გავატარე. მაგრამ რა თქმა უნდა ეს არ არის დრამატული, პირიქით ვაკეთებ იუმორში. თუ ნახეთ ჩემი ფილმები, იუმორს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ნუ ეს გურული გენები ამ ყველაფერს თავის იმას აკეთებს, იმიტომ რომ ამის გარეშე არ შემიძლია. და რა ვიცი, თუ დადგება დრო, გავაკეთებ კიდევ ერთ სასიამოვნო ესეთ იუმორისტულ ფილმს, ასევე ავტობიოგრაფიულს. ეხლა ჩეტანილი მაქვს კინოცენტრში გურულებზე ძალიან უცნაური სცენარი, ძალიან ასევე იუმორისტული. სხვათა შორის, აი კულტურის სამინისტროში რომ მოდიოდნენ და მიყვებოდნენ აი თავიანთ პროექტებზე, თავიანთ გასაჭირზე, ხო? ეს ყველაფერი ილექებოდა ერთი ნიკა მემანიშვილის და ნინო ნახუცრიშვილის მონაყოლით გავაკეთებ, უბრალოდ მათი პრობლემა, უცებ ისე გადავაკეთებ ფილმად, რომ გამოვიდა არჩეული დოკუმენტური ფილმი კონტრაბასის ქალზე, მათივე ორკესტრის და საოცრად უცნაური ფილმი გამოვიდა. მეორე ბატონ ჯემალ ჭუასელმა მომიყვა ძალიან უცნაური ამბავი გურულებზე და ეს ამბავი გადაიქცა სცენარად და თვითონაც აღტოვან და უცებ პროდიუტანე და ყველა რაღაცა ამბიდან იბადება რა პროდუქტი გმირი არ იბადება ყოველთვის დედის მუცლიდან, ხო გმირი იბადება შენი ფანტაზიიდან, შენი რაღაც მონათხრობიდან და უცებ შეიძლება ისეთი კუდი გამოაბა, ისეთ ლამაზი რაღაც აკინძო მის გვერდით, რომ გამოვიდეს უკვე. ამ წუთებში თუ გეძლევათ ინსპირაცია ხათუნა, საინტერესო. ანუ აი ამ წუთებში რა თქმა უნდა მაქვს. შესაძლებელია რომ აისახოს ეს წუთები უკვე თქვენს მორიგ პროექტში. ნახოთ, თქვენ მანამდე ძალიან სასიამოვნო ამბები მომიყვებით და ასე რომ რატომაც არა. ჩვენ ეს გარეთაც სასიამოვნოდ ვისაუბრეთ. არაფერი არ ქრება, არც ერთი კონტაქტი არ არის შემთხვევითი. ყველა კონტაქტს, ყველა იმას მოაქვს რაღაცა შედეგი და ასე. რა არის თქვენი განტვირთვის იდეალური მხარე? როდის ახერხებთ განტვირთვას? თქვენ საქმეში რომ იტვირთებით ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ და ძალიან დიდი სიამოვნებით რომ ქმნით იმ პროდუქტებს, რომლითაც კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო საზოგადოება აღტევანებული, თუმცა თქვენი პატარა კუთხე, სადაც ყველას გარეშე და ყველა დამტვირთველი ფიქრის გარეშე ახერხებთ განტვირთვას.
კი, ძალიან მიყვარს დიზაინი, ძალიან მიყვარს სახლის გადაკეთება, ფარდის შეკერება. აი ეს არის ჩემთვის აი რაღაცა საოცარი. შეიძლება ესეც ეს არის რომ თუ წერ, გინდა რომ რაღაც ლამაზი გარემო კონდეს და იმ გარემოს ყოველთვის მინდა სახლში რომ შემოხვიდეთ ჩემთან ყოველ კვირას იცვლება. ავეჯი გადადის ერთი ოთახიდან მეორეში, ეს ძალიან სიამოვნებაა. და მეგობრების შეფასებებიც მოდის უცბად. კი, ემოციაც მოდის და რაც შეეხება ხა რელაქსაციას, გაგეცინებას და აი ეს ბოლო ხანებია ინტენსიურად უყურებ კომედიურ გადაცემებს სხვადასხვა ქვეყნის, სხვადასხვა იმის და საოცარ რელაქსაციას განვიცდი. ეს აუცილებელია. რომ ეს არის რაღაცა ძალიან ბევრ რაღაცას პოულობ იქაც და ბარიერების დროს რითი იმხნევებთ თავს ხათ? ხო, ბარიერები ბევრი მქონდა, განსაკუთრებით საუცილებლად უნდა გაიმხნევოთ თავის საკუთარ თავს ეუბნებით და ეს გასავლელი ფაზაა და ალბათ გაივლის და აი ამით იმაში, იმიტომ რომ არ იყო ადვილი, 17 წელი ვიცხოვრე გერმანიაში და ამ ყველაფრის მერე დაბრუნება საქართველოში, ეს იყო იმდენად განსხვავებული საქართველო, რაც მე დავტოვე მასთან შედარებით, იმდენად სხვა სამყარო იყო, სხვა ურთიერთობები იყო, მეცაც ვიყო, სხვა ქართული ენა იყო, არ იყო ადვილი ინტეგრაცია. იყო ძალიან ბევრი დარტყმა, რომის მოგერიება მომიწია, ვიღაც მოიგერიე, ვიღაცა შეუყვარდი, ვიღაცას ვერ შეუყვარდი, ესეთ ჩვეულებრივი რამ არის. ცხოვრების წესია, პერიპეტიებით სავსე, რომელიც ასევე საინტერესოს ხდის ცხოვრების გზაზე. ყველა ბარიერი გწვნის, უბრალოდ რაღაც ეტაპამდე უკვე საკმარისია ვიძახი და ეხლა უნდა დაიწყოს რაღაც მშვიდი და მე მგონი დაიწყო, იმიტომ რომ რაღაც ძალიან დიდი რამ მანდო ქვეყანამ. არ არის პატარა საქმე, ასეთი სახელოვანი კინოსტუდიის სათავეში ყოფნა, რა თქმა უნდა, ჩემ კოლეგებთან ერთად, იმიტომ რომ კიდევ გითხარით, დირექტორთა საბჭო მართავთ და ძალიან ღვაწლმოსილი რეჟისორების ბორდი ყავს და რამცი ძალიან მიხარია, რომ სადაც ვარ, იქ ვარ ძალიან კარგად. სცენარის შემდეგ, წარმატებულად დაწერილი სცენარის შემდეგ, წიგნზე ხომ არ იფიქრებდით? წიგნზე ყოველთვის ვფიქრობ, ყოველთვის ვიწყებ რაღაცას და რაღაც ვჩერდები, იმიტომ რომ მაინც ვთვლი, რომ ჩემი სფერო უფრო ვიზუალური ხელოვნებაა და მაინც ეს ყველაფერი ჯობია რომ ვიზუალში გავაკეთო. და ვიზუალის აწყობა, კადრის აწყობა უფრო ადვილად მეძლება ვიდრე წინადადების. ამიტომ მე მგონი ჯობია რომ იქით დავწერ. მე ვფიქრობ ორივე მიმართულება ჯობია, აჯობებს რომ გავაკეთოთ და აუცილებლად მოვიკითხოთ ქალების ნარატივით, იმდენად საინტერესო პროფესიული გზა და არა მხოლოდ პროფესიული გზა გაქვთ გამლილი, რომ ეს აუცილებლად უნდა გადავცეთ მაყურებელსაც, მკითხველსაც, შესაბამისად არაერთ გზის იქნებით ჩვენი სტუმარი დარწმუნებული ვარ, თუ რა თქმა უნდა კომფორტულად იქცენით თავი. სამომავლო გეგმებზეც მოვიკითხავთ იმ შედეგებს, რომელიც უკვე დავსახეთ ქალების ნარატივის სტუდიაში, ველოდებით თქვენს მომავალ საინტერესო პროექტებს, ნამდვილად საინტერესო პროექტებს, რომელსაც ძალიან დიდი მაყურებელი ყავს, ძალიან ბევრი და რომელიც ელოდება თქვენს მორიგ აქტივობას. მადლობა მობრძანებისთვის, საინტერესო დიალოგისთვის. ხათუნა ხუნდაძე, კინოსტუდია ქართული ფილმის პირველი ქალი დირექტორი, დავარქმევდი ასე, რეჟისორი, მოქანდაკე, სხვადასხვა რეგალიის მფლობელი, რომელსაც კიდევ ერთხელ გპირდებით, რომ მოახერხებთ და ჩავშლით ქალების ნარატივის სტუდიაში. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ხუთშაბათს, ზუსტად 11 საათზე, რა თქმა უნდა, ტელე პირველის პირდაპირ ეთერში მორიგი აქტუალური თემებით.